სოფელ ჭაგანში გაზიფიცირების სამუშაოები დაათვალიერეს ენერგეტიკის მინისტრმა და აზერბაიჯანული კომპანია სოკარ გაზ ჯორჯიას წარმომადგენლებმა. კომპანია გაზიფიცირების სამუშაოებს ერთდროულად სამტრედიის რაიონის რამდენიმე სოფელში აწარმოებს. პროექტის ფარგლებში იგეგმება 100 კილომეტრის სიგრძის გაზსადენის მშენებლობა, რაც ამ სოფლებში მცხოვრებ 4500 პოტენციურ აბონენტს გაზის საერთო ქსელში ჩართვას უზრუნველყოფს. სოფელში მოხდება დაახლოებით 300 აბონენტის გაზიფიცირება. 2015 წლისთვის უკვე გაზიფიცირებული გვეყოლება დაახლოებით 86000 აბონენტი. მინდა გითხრათ, რომ 2015 წლის ბოლოსთვის საერთოდ უნდა დასრულდეს გაზიფიკაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით. საინვესტიციო გეგმის თანახმად ხორციელდება სამტრედიის რაიონის მდინარის მარჯვენა სანაპიროს 22-მდე სოფლის გაზიფიკაციის სამუშაოები. 4500 პოტენციური აბონენტისათვის უნდა აშენდეს დაახლოებით 100 კილომეტრი გაზსადენი. დასაქმებული არის როგორც ადგილობრივი, ასევე მოწვეული სპეციალისტები მშენებლობაზე, დაახლოებით 50-60 კაცი.